უნივერსიტეტმა წლის მთავარი დაპირება შეასრულა 700-მე პირველკურსელმა უმაღლესი სასწავლებლისგან საჩუქრად ნეტბუკი მიიღო. დასაჩუქრების ცერემონიალი საზეიმო ვითარებაში მიმდინარეობდა, სანამ სტუდენტები კუთენს საჩუქარს მიიღებდნენ, მანამდე დარბაზში ნეტბუკებისგან საახალწლო ნაძვის ხეც ააწყვეს. უნივერსიტეტი ამგვარი საჩუქრით უკვე მეხუთე წელია პირველ კურსელებს აჯილდოებს. მომავალ წელს კი უნივერსიტეტის ადმინისტრაციას პირველ კურსელებისათვის ახალი შეთავაზება აქვთ, მათ შორის 40 საუკეთესო უმაღლესი სასწავლებლისგან ერთწლიან სრულ დაფინანსებას მიიღებს. 750 სტუდენტს პირველ კურსელს გადაეცემა ყველას აბსოლუტურად ახალი ნოუთბუქი და ნეტბუქები. ეს კიდევ ერთი დიდი საჩუქარია ჩვენგან სტუდენტებისათვის და მე ვფიქრობ საქართველოში ამდენი სტუდენტს ერთდროულად ამდენი წიგნის გადაცემა არ მომხდარა და ეს პირველი შემთხვევა დღეს მთლიანად საქართველოს მასშტაბით. ჩვენ ძალიან გახარებულები ვართ, იმიტომ რომ ძალიან გვეხმარება ეს ნეტბუქები ჩვენ სწავლის პროცესში, რადგან ხშირად გვჭირდება ხოლმე პრეზენტაციების დროს ნოუთბუქების მოტანა, რაც ძალიან მძიმეა და ეს ნეტბუქები დაგვეხმარება და წაგვახალისებს უფრო რომ კარგად ვისწავლოთ მომავალ წელს.